დღეს გვაქვს ძალიან ლამაზი და მშვენიერი დღე. ქართული ოცნების თვითმმართველობაში მოსვლის პერიოდში, როგორც განგებლობის კანდიდატს, ჰქონდა პროგრამაში ჩაწერილი იმ ენდემური ბაღის აღდგენა, რომლის გაჩანაგებაც მოხდა წინა ცხრა წელიწადში. და ჩვენი ბავშვობა, ჩემი თავის ბავშვობა შეგუებული იყო ამ ბაღს როგორც სავიზიტო ბარათს. და განსაკუთრებულად ძვირფასი იყო ჩვენთვის ის ვერცხლისფერი ნაძვები, რომელთაც თავს იწონებდნენ აი ეს ბაღი და სკვერი. დღეს მთელი გამგეობა მუნიციპალიტეტი გამოსულია. ჩვენი ძალებით მოვიძიეთ ვერცხლისფერი ნაძვები გნერგები 9-10 წლის, რომელიც გაალამაზებს ჩვენ მომავალ ტყიბულს და ჩვენი ბავშვები დარწმუნდებიან, რომ წინაპრებს კარგი გემოვნება ჰქონდათ. ჩამოტანილი არის 14 ცალი, 14 ძირი, ესე იგი ვერცხლისფერი ნაძვი. ჩამოტანილი არის 7 ძირი ბურთოვანი კვიპაროსი და 4 ცალი პირამიდული კვიპაროსი. დღეს ტყიბულში ტარდება გამწვანების აქცია, რასაც ძალიან მივესალმები, ძალიან მომწონს და მომეცა იმის შანსი, რომ დამერგო ცხოვრებაში ერთხელ მაინც ხე და ძალიან მიხარია და მადლობა ამისთვის ჩვენს მუნიციპალიტეტს. მიხარია, რომ ამდენი რამე კეთდება ტყიბულში. ძალიანაც მიხარია. მე ტყიბულში დავიბადე, გავიზარდე და რაც კარგი გაკეთება ტყიბულისთვის მიხარია. 99 წელში დანგრეული სპორტსასახლეს ახლა აკეთებენ. არაფერს აკეთებენ, როგორ არაკეთებენ, მაგრამ მე ცითხავს კიდე ხალხი, თუ არა ბევრი რამე გაკეთდა ტყიბულში. რაც გაკეთდება და რაც უკეთესი იქნება, ის გვიხარია ჩვენი ქალაქისთვის ჩვენ. უნდა აღადგინოს, რა თქმა უნდა. ძველი სახე უნდა მივცეთ ტყიბულს. ნარგავები კარგია, აბა ცუდია. თუ დარგეს, გაანაშენიანეს, გაალამაზეს, ეს ყველაფერი კარგია.